To our digital forensic capabilities. Brent, first, welcome again. Swiss Army knife for digital forensics. Just present you with this plate. Thousands of capitalizing and becoming a world leader in digital forensics for. Can you explain to me how it has accelerated your teams? Genesis is the simplest and very easy. შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტი მონაწილეობს საერთაშორისო სამიტზე ვაშინგტონში. აღნიშნულ სამიტზე განხილულია ციფრული ექსპერტიზის მიმართულება. მნიშვნელოვანია, რომ საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის ექსპერტებმა წარმატებით გადალახეს პირველი ეტაპი, რაც გულისხმობს საერთაშორისო ტრენერების ლიცენზიის მოპოვებას. ვაშინგტონში გამართულ სამიტზე მონაწილეობამ შესაძლებლობა მოგვცა გავცნობოდით ციფრული სასამართლო ექსპერტიზის მიმართულებით სამომავლო ტენდენციებს, რაც შესაძლებლობას იძლევა, რომ მსოფლიოში არსებული საუკეთესო პრაქტიკით მოვახდინოთ ციფრული სასამართლო ექსპერტიზის წარმოება. სამიტზე ასევე განხილული იქნა ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით არსებული გამოწვევები და სამომავლოდ მისი გამოყენების საჭიროება ციფრული სასამართლო ექსპერტიზის წარმოებაში.